Თავისუფალ დროს ერთად ატარებენ. Საერთო ინტერესები და ბევრი სასაუბრო თემა. Ნიკა და გიორგი მეგობრები არიან. Ნიკა სმენა დაქვეითებულია. Იმისთვის რომ მეგობართან ურთიერთობა უფრო მარტივი ყოფილიყო, გიორგი საგანგებოდ მისთვის ჟესტური ენის შესწავლა დაიწყო. Მინდოდა სურვილი მქონდა რომ ჟესტური ენა მესწავლა და თუნდაც აი ყრუსთან ან როგორ გიხათ სმენა დაქვეითებულთან რომ მქონოდა შეხება, გაიგო ჩემი საუბარი და მინდოდა გაიგო რომ აი რას ვე ანუ ურთიერთობაში ყოფილიყავით ერთად და თავი არ ეგზნო იმ ადამიანს ჩემთან შეზღუდული. Ჟესტური ენის დაუფლების შესაძლებლობა მას შემდეგ მიეცა, რაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა ტრენინგები არამარტო ყურუ და სმენა დაქვეითებულ პირებსა და მათ მასწავლებლებს, არამედ მათი ოჯახის წევრებსა და მეგობრებსაც შესთავაზა. მეგობრის გადაწყვეტილებას ნიკა დადებითად შეხვდა. Ნანა ქრივიშვილი ჟესტური ენის გაკვეთილს ესწრება. დღევანდელი გაკვეთილის თემა ქართული ტრადიციული კერძებია. დაბაზე დაწერილს გაკვეთილის ბოლოს უკვე ჟესტურად გადმოსცემს. საღამოს კი ამ ყველაფერს ისევ ჟესტურად ძმიშვილს მოუყვება. ნანას ძმიშვილი სმენა დაქვეითებული პირია. იმისთვის რომ ნიკას საზოგადოებასთან ინტეგრაცია კიდევ უფრო გაადვილებოდა, მამიდამ ჟესტური ენის შესწავლა დაიწყო. Mă კითხება დღეს ახალი რა ისწავლეთ, რა თემაზე საუბრობდი და ჩვენ შეგვიძლია ხა საღამოები დავსხდეთ და ვისაუბროთ როგორც კარგო მეგობრებმა უკვე მისთვის მნიშვნელოვან საკომუნიკაციო არხზე. Ოჯახისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კონკრეტულად ასეთი ადამიანებისთვის რომ არ იყოს შეზღუდული მათთვის გარემო და მე ძალიან მეხარია რომ ეს პროცესი საქართველოში დაიწყო და ძალიან კარგი კურსები არამარტო დაინტერესებული პირები იღებენ ამ კურსში მონაწილეობას არამედ სხვა ახალგაზრდები და თქვენ წარმოიდგინეთ ერთი წუთითაც რომ დავფიქრდეთ რომ დაიხშეთ სმენა და არაფერი არ გესმით და ამ დროს გესაუბრებიან რამდენად რთულია ასეთი ადამიანებისთვის ჩვენს ტალღაზე მათი გადმოყვანა პირიქით ჩვენ უნდა გაუხსნათ მათ ყველანაირად ეს მოუხსნათ ეს ბარიერები და ჩვენ შევქმნათ მათთვის ყველაზე კარგი გარემო ჟესტურად გაკვეთილს მაკო იმნაძე ახლა მოსწავლეებს უხსნის. ჟესტური ენის შესწავლა პატარობიდან მოუხდა. მაკოს მშობლები სმენა დაქვეითებულები არიან. რამდენიმე თვის წინ პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში სპეციალურად ჟესტური ენის თარჯიმნებისთვის განკუთვნილი ტრენინგები გაიარა. Კვალიფიკაცია აიმაღლა და ახლა პროფესიულ სასწავლებელში ჟესტური ენის თარჯიმნები მუშაობს. Ჟესტური ენაში არის ესეთი ჟესტები, რომლებიც არ ითარგმნება ჩვენ ენაზე ან მეტყველების ენას და არის კიდე მეტყველების ენაში ისეთი სიტყვები, რაც არასდროს არ აქვს ჟესტური. Და ამიტომ საჭიროა ახალ და გადამზადება, რომ თარჯიმნებისგან გავრცელდეს ყურებში ეს ჟესტი და ისე განვითარდეს მათი ცოდნა. Ruda smena დაქვეითებული პირებისთვის, მათი მშობლებისთვის, ოჯახის წევრებისა და მეგობრებისთვის, მოსწავლეთა მასწავლებლებისთვის და ჟესტური ენის თარჯიმნებისთვის, მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ჟესტური ენის ტრენინგებს უკვე 2 წელია ახორციელებს. Ჩვენი უმთავრესი ვალდებულება არის, რომ პირველ რიგში ხელი შევუწყოთ ჟესტური ენის პოპულარიზაციას, სწავლას და ყველა ადამიანს, რომელიც მოიხმარს, ანუ რომელიც კომუნიკაციას ამყარებს ჟესტურ ენაზე, ანუ ეს გახლავთ სმენის დარღვევის მქონე პირები, მათ შევუქმნათ ჟესტური ენის გარემო. ეს არის უმთავრესი პირობა იმისთვის, რომ მათი სოციალიზაცია განხორციელდეს. Ანუ იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოების წევრები ჩვენთან შემოვიდნენ კომუნიკაციაში და ჩვენ შევიდეთ მათთან კომუნიკაციაში, ჩვენ კომუნიკაციისთვის გვესაჭიროება ჟესტური ენა. Programis parglebshi ჟესტური ენა 75-მა ადამიანმა შეისწავლა. Gadamzadeba ki 11-მა tarjimanma gaiara.